მოგესალმებით, შემო მეგობრებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ისევ ჩვენი უსაყვარლესი ოშო ძენ ტაროს გაშლა. და დღეს ვისაუბრებთ თქვენი ეხლანდელი პერიოდი. როგორი გაქვთ, როგორი პერიოდი გაქვთ ეხლა? ტარო გაიშლება. რა ვიცი, 3-5 ვარიანტი იქნება ალბათ. ნახოთ, გააჩნია რა ინფორმაცია წამოვა. რომელი ვარიანტიც რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. ესე იგი, თქვენი ეხლანდელი სიტუაცია, თქვენი ეხლანდელი პერიოდი, როგორი პერიოდი გაქვთ? რას განიცდით? რა სირთულეებია? ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს ტაროს ამასთან დაკავშირებით. ეს არის საჯარო გაშლა, ტაროს საჯარო გაშლა. და თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერეთ, ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი. და ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტაროს ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. შეგახსენებთ დღეს ვშლი ოშო ძენ ტაროს და საუბრობთ თქვენს ეხლანდელ პერიოდებზე. რა პერიოდს გადიხართ? როგორია ეს პერიოდი? რა სირთულეებია? რა პრობლემებია? რა დაბრკოლებებია? აბა ნახოთ. პირველი ვარიანტი. თქვენი ეხლანდელი სიტუაცია, თქვენ ხართ შეყვარებული. ძალიან ღრმად გრძნობთ იცით რაი ამ სიყვარულს, ეს გრძნობა არის თქვენში ძალიან ღრმად. და გრძნობთ თავს, აი შეიძლება ითქვას, ძალიან ბედნიერად. აბა ვნახოთ, რა გაგრძელება ექნება ამას. შვიდობიანი რაღაცა პერიოდი. ესე იგი, ეხლა მე ვხედავ, აი ეს პერიოდი, დღევანდელი ეხლანდელი პერიოდი, როგორი პერიოდიც გაქვთ თქვენ. შემდეგ რა იქნება? აბა ვნახოთ. როგორც ყოველთვის, როცა ადამიანი ბედნიერად გრძნობს ხოლმე თავს, ამ დროს გამოჩნდებიან ხოლმე ბჭალებში კეთილი მესვეურები და დაიწყებენ ხოლმე რჩევებს. უი, ასე კი არა, ასე უნდა გააკეთო, ასე კი არა, ასე შენ როგორი ქცევი? და იცით რა არის, აი ქვეცნობიერად გიშლიან ხელს, აი ამ ბედნიერებაში. თითქოს არ უნდათ რომ იყოთ ბედნიერი. აბა ვნახოთ, როგორ აგრძელებთ თქვენ ცხოვრებას, როგორ გახვალთ? აი ეს არის ერთგვარი დაბრკოლება, იცით? როცა ადამიანს სოციუმი უშლის ხელს ბედნიერებაში და ეს ძალიან ხშირად ხდება. ყველას თავისი წილი ბედნიერება გვაქვს. არავის არ აქვს უფლება, რომ ხელი შეუშალოს ერთმანეთს, ხო? არავის არ აქვს უფლება, რომ ჩვენს პირად ცხოვრებაში ჩაყოს ცხვირი. თქვენ გაქვთ თქვენი ცხოვრება, სხვას აქვს თავისი ცხოვრება. ყველამ თავისი ცხოვრებით იცხოვროს. აქ ჩანს ადამიანი ბედნიერი, მაგრამ თან ანგარიშს უწევს იქ თავისიანებს, ოჯახის წევრებს, საზოგადოებას. კარგით რა, ყველანი ვართ მოკვდავები ხალხო, ყველანი.
და ყველას გვაქვს ჩვენი რაღაცა ცხოვრების ხაზი. სიცოცხლის ხაზი უბრალოდ. და გვაქვს ცხოვრების უფლება. მივცეთ ერთმანეთს უფლება, რომ ვიცხოვროთ როგორღაც და დავთკბეთ აი ამ ცხოვრებით. ჩანს ადამიანი შეყვარებულია, ყურებამდე ასე ვთქვათ. ნახოთ აბა ეს ადამიანი ახლა ვინც ამას უყურებს, ეს არის პირველი ვარიანტი. და ამოვიდა აქ ინფორმაცია, ადამიანი არის შეყვარებული, ძალიან ჰარმონიაშია. მაგრამ რაღაც საზოგადოებიდან და სოციუმიდან მოდის წნეხი. ამიტომ გირჩევ ჩემო კარგო, რომ არავის ყურადღება არ მიაქციო. გაუფრთხილდი შენ სიყვარულს, გაუფრთხილდი შენ პარტნიორს. ნახოთ აბა როგორ აგწელებთ თქვენ ამის მერე. გაითვალისწინებთ ხო რა? აი თქვენ აი ახლა შევეკითხოთ მოდით აი ესე ტაროს. აი ამ ინფორმაციის გათვალისწინებით როგორ გააგრძელებთ თქვენ ცხოვრებას? როგორ გააგრძელებთ და რა შედეგს შედეგს როგორ ხედავს ტარო? აბა ნახოთ შედეგს. შედეგს. ჩემო კარგო, თქვენ ანგარიშს უწევთ მაინც რაც არ უნდა. ესე იგი, რაც არ უნდა გიკარნახოთ, გინდა ტარო, გინდა სხვა, გინდა სხვა. თქვენ მაინც, ესე იგი, ბუნებაში როგორც ხართ გაზრდილი, როგორც არის ჩადებული თქვენში, მაინც აქცევთ ყურადღებას რაღაც აი წარსულიდან, აი ფესვებშია ჩადებული თქვენში, თქვენს ქვეცნობიერში, აღზრდაში. და ისიც რა არის, ძალიან ძნელია კიდევ ჩვენ მაინც ასე თუ ისე საზოგადოებაში გვიწევს ცხოვრება და ქართული საზოგადოება კიდევ არ არის ისე განვითარებული, რომ ცხვირი არ ჩაყოს სხვის პირად ცხოვრებაში. არ არის განვითარებული და კიდევ არ ვიცი რამდენი დრო გავა იმისათვის, რომ შეიგნონ, რომ სხვის პირად ცხოვრებაში ცხვირი არ ჩაყონ და არ გაქექონ. ამიტომ აქ ჩანს, რომ თქვენც ერთ-ერთი ის მსხვერპლი ხართ, რომელიც ითვალისწინებს სოციუმის და ოჯახის წევრების აზრს და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ, აი ასეთ ფონზე თქვენს გრძნობას, თქვენს სიყვარულს როგორი გაგრძელება ექნება? ძალიან როიტყვენ საფრთხის წინაშე დგება თქვენი სიყვარული, იმიტომ რომ ახდენთ უკვე შედარებებს, რომელი გირჩევნიათ, აი ეს ამ სიყვარულში დარჩენა თუ რაღაც აი ამ სოციუმში, სოციუმის ინტერესების გატარება თქვენ ცხოვრებაში. და საერთოდ მოდით შევეკითხოთ, იქნება ამ თქვენ სიყვარულს არც აქვს პერსპექტივა? აბა მოდით შევეკითხოთ, რა ინფორმაცია აქვს ტაროს ამასთან დაკავშირებით? თქვენს ამ სიყვარულს რამდენად აქვს პერსპექტივა? აი თუ თქვენ ვერ ხედავთ ამ სიყვარულის პერსპექტივას, მაშინ შეიძლება რომ თქვათ გაითვალისწინოთ სოციუმის აზრი, თქვენი ოჯახის წევრების აზრი. კი ბატონო, მაშინ შეიძლება. მაგრამ თუ თქვენ სიყვარულს, აი ამ წვილს არ აქვს როიტყვენ გაგრძელების, განვითარების პერსპექტივა, უბრალოდ თუ აქვს განვითარების პერსპექტივა, მაშინ სხვა საქმეა. მოდით აბა შევეკითხოთ ახლა ოშოძენ ტაროს, რამდენად აქვს, როგორ ხედავს ტაროს კარტი ოშოძენ ტარო აი ამ გრძნობის განვითარების პერსპექტივას? როგორ ხედავს? როგორ ხედავს? არა ჩემო კარგო, პერსპექტივა არის ძალიან დაბალი. ძალიან დაბალი. ალბათ იცით რა არის, როცა ადამიანი შეყვარებულია, ის ვერაცნობიერებს და ვერ ხედავს იმ ურთიერთობის პერსპექტივობას და ასე შემდეგ. ვერ თვლის, წინ ვერ იყურება. გესმით, რამდენადაც შეყვარებული ადამიანის გონება არის ცოტა დაბინდული, გესმით? სათა დამი მე მაგალითად შეყვარებული ადამიანის მდგომარეობას უფრო ავადმყოფობა მიმაჩნია, იმიტომ რომ მეც გამომიცდია სიყვარულის გრძნობა და ეს არის მართლაც დამთგუნველი. ძალიან დამთგუნველია. როიტყვენ ადამიანი ვეღარ აზროვნს, პარალიზებულია, ფიქრობ მარტო ერთი ადამიანის მიმართ, ერთ ადამიანზე. ვეღარც მუშაობ კარგად, ვეღარც საქმიანობ და მოკლედ რთული პროცესია შეყვარებული ადამიანის ყოფნა შეყვარებულობაში, ასე ვთქვათ. ბევრს აღარ ვილაპარაკებთ, აღარ შეგაწყენთ თავს. მოკლედ ეს პირველი ვარიანტი გამოჩნდა აქ, უპერსპექტივო ურთიერთობა
რომელსაც არ აქვს განვითარების პერსპექტივა და სოციუმის რჩევები ამ შემთხვევაში მართლდება. ხო, აი ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი. მოდით ნახოთ მეორე ვარიანტიც, აბა, ნახოთ მეორე ვარიანტიც. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში? აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი, ის ინფორმაცია იქნება თქვენი. ესე იგი, ჩვენ ეხლა საუბრობთ რაზე? ოშოძენ ტაროსთან. თქვენი ეხლანდელი სიტუაცია. რა სიტუაციაში გიხდებათ ყოფნა? რა არის ეს რა სიტუაცია? მის დაბრკოლებები, თქვენი საფიქრალი, თქვენი პრობლემა. აბა ვნახოთ. მეორე ვარიანტი. სიტუაცია. თქვენი ეხლანდელი სიტუაცია. სიტუაცია, რომელშიც თქვენ იმყოფებით. აბა ვნახოთ. სიტუაცია ასეთია. თქვენ აფასებთ ამ სიტუაციას ძალიან ჰარმონიულად, ძალიან კარგად. თქვენ ამ სიტუაციას ხედავთ ძალიან თქვენთვის მისაღებს, მაგრამ არ დაგავიწყდეთ. წყალქვეშა დინებებიც არის ამ სიტუაციაში. არ გამოგეპაროთ. ცვლილებების დრო დადგა თქვენ ცხოვრებაში, ჩემოკარგო და ეს გაითვალისწინეთ. ჩაატარეთ მედიტაცია აუცილებლად. აი გირჩევთ, აი ეს დასკრინოთ ეს კარტი. დასკრინეთ ეს კარტი და ჩაატარეთ მედიტაცია. მედიტაცია და ეს დაამშვიდებს თქვენ სულს, თქვენ ქვეცნობიერს გაასუფთავებს და წამოვაიცით აზრები და უფრო სწორ ნაბიჯებს გადადგამთ. თქვენი ეხლანდელი სიტუაცია გამოჩნდა ასეთი. წყალქვეშა დინებები, უფრო გასაგებად რო ვთქვა, არიან ადამიანები, რომლებიც რაღაცა პოლიტიკას ატარებენ თქვენთან მიმართებაში. რაღაც დაფარულ პოლიტიკას, რასაც თქვენ ვერ გრძნობთ. და აი ამას დაუფიქრდით, რომ შემდეგ უსიამოვნებას არ გადააწყდეთ, ასე ვთქვათ, და არ შეგეშალოთ ხელი. ხო, და რაც შეეხება ამას, ცვლილებების დრო არის თქვენს ცხოვრებაში, ჩემო კარგო. ეს იყო მეორე ვარიანტი და ახლა ვნახოთ მესამე ვარიანტი როგორია. მესამე ვარიანტი და საუბრობთ ოშოძენ ტაროსთან ასეთ თემაზე. სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით, რა სიტუაცია ეს? როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას? აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას? რა სიტუაციაშიც თქვენ იმყოფებით? ეს არის მესამე ვარიანტი. აბა ვნახოთ. სიტუაცია ასეთია. ფინანსური ცოტა პრობლემები. ფინანსური პრობლემები გაქვთ, შემოკარგო და არ იცით როგორ მოიქცეთ. რაღაცა ჩაკეტილობა გაქვთ, იცით, რაი გრძნობთ მის მიღმა, აი ამ რაღაცა ჩაკეტი, აი მინდა გაჩვენოთ რა. ეს არის მეტაფორული კარტები, არკანები და ამ არკანებს აქვს თავისი ახსნა, რომ თქვენ იმყოფებით ჩაკეტილობაში, რომ ხედავთ, გაქვთ მიზნები, ყველაფერი, გეგმები, ყველაფერი იცით კარგად როგორ უნდა იყოს, მაგრამ გიშლით რაღაცა ბარიერი ხელს, რაღაცა გიშლით ხელს. და ეს არის იცით რა არის? ფინანსები, რაღაცა კარიერული წარმატება. აი ამ ჩაკეტილობის გამო,
ამ ჩაგედილობის გამო, ხო, თქვენ ხელი გეშლებათ აი ამ ფინანსების მიმართულებითაც. Მოდით ნახოთ აბა. აი ხლა ეს მეორე. ეს არის უფრო სულიერი მხარე. ეს არის ფიზიკური მხარე, ეს არის სულიერი. რაც შეეხება სულიერ სფეროში. აქ ჩანს თქვენი მიდგომა რაღაცა საკითხის მიმართ. რაღაცა სფეროს მიმართ. ეს შეიძლება თქვენი გრძნობები იყოს, ან თქვენი კარიერული საქმე იყოს. მოკლედ, იცით რა არის, აი ძალიან ძალიან ისე უდგებით ამ საკითხს, აი მინდა გირჩიოთ, რომ ერთი მიმართულებით მიმართოთ თქვენი მიზნები და თქვენი ენერგია. ერთი მიმართულებით. რაღაც რამდენიმე საქმეს, რამდენიმე საქმეს ებღაუჭებით და ცდილობთ, რომ რამდენიმე საქმე გამოგივიდეთ. დამიჯერეთ მე თქვენ შემოკარგვა, აი როგორც ნათქვამი რომ არის, რამდენიმე კურდღლის მაგივარი ვერცერც ვერ დაიჭერსო, ხო? ერთი მიმართულებით იარეთ და ჩადეთ ენერგია აი იმ ერთ საქმეში. თუ გინდათ რომ მიაღწიოთ შედეგს. არ აქვს მნიშვნელობა თქვენ რას აკეთებთ. აქვს მნიშვნელობა იმას, თუ როგორ აკეთებთ. მოგესმით? როგორ აკეთებთ. ხო, აქ ჩანს უკვე თქვენი ჰარმონია, ვიტყვი სამყაროსთან და სხვადასხვა წარმატება. ესე იგი, თუ წარუმატებლობით არის სავსე ეხლანდელი პერიოდი, წარუმატებლობით კი არა, უბრალოდ ხომ გითხარით, რომ ხედავთ თქვენს გეგმას, თქვენს მიზნებს, მაგრამ უბრალოდ რაღაცა დაბრკოლებებია, რასაც ვერ აბიჯებთ იმ დაბრკოლებას. ეს გიშლით ხელს. ეს არის ფინანსებთან დაკავშირებით. და აი ამ დაბრკოლების გაგრძელება არის სწორედ ეს, რომ თქვენ რამდენიმე საქმეს ერთდროულად კიდებთ ხელს. და აქაც გითხარით, როგორც მოიქცეთ, რომ ერთი მიმართულებით იაროთ და მეტი იმ საქმეში ჩადოთ, რა ქვია, ის ენერგია, რომ გამოვიდეს. ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი. რა საქმეშიც დებთ ენერგიას, იქიდან იღებთ თქვენ საპასუხო ენერგიას. ხო გესმით? გასცემთ და ღებულობთ კიდევაც. და წარმატებაც ჩანს თქვენი. აი ესეთი იყო მესამე ვარიანტი. და იცით რა არის, გონი მეორე ვარიანტში არ მიპასუხია, მეორე ვარიანტში პირად ცხოვრებაზე არ მითქვამს არაფერი. მოდით დავბრუნდები ისევ მეორე ვარიანტზე და გავაგრძელებ ისევ პირველ ვარიანტს. მეორე ვარიანტისთვის, მეორე ვარიანტში ვისაუბრე მარტო კარიერაზე და აბა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის პირადი საკითხები, აბა როგორი იქნება. ეხლანდელი სიტუაცია და შემდეგ როგორ იქნება. აბა როგორ ხედავთ ტარო, მეორე ვარიანტისთვის შეგახსენებთ. ეს არის მეორე ვარიანტის პასუხი პირადი საკითხები. პირად საკითხებში. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. აქ არის საუბარი ადამიანზე, რომელთანაც ჯერჯერობით, აბა ნახოთ. ხო, რაღაცა ისე არ არის ურთიერთობა, როგორც თქვენ გინდათ. გაურკვეველი ურთიერთობა, ყოველ შემთხვევაში გაურკვეველი. აბა რა პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობას? შეგახსენებთ მეორე ვარიანტის, უბრალოდ გადავახტი ახლა. მეორე ვარიანტის პირადი საკითხები. რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას? ამ ურთიერთობას აქვს ძალიან ისეთი მომხიბლავი გაგრძელება, რომ კარგად გრძნობთ თავს. მაგრამ აბა ნახოთ დაუჯახების პერსპექტივა, დაუჯახების პერსპექტივაც არის. ეს არის მეორე ვარიანტის პასუხი. მეორე ვარიანტის პასუხი. და რაც შეეხება ისევ დავუბრუნდები ახლა მესამე ვარიანტს, მესამე ვარიანტისთვის პირადი საკითხები. მესამე ვარიანტისთვის. მესამე ვარიანტში შეგახსენებთ, აქ იყო კარიერული რაღაცა პრობლემები დასაწყისში და შემდეგ რჩევა ტაროსგან, რომ ნუ იქნება აი ეს ძალიან სხვადასხვა საქმეებზე გაფანტული მისი გონება, ადამიანის გონება და მიაღწევს წარმატებას აი ასეთნაირად. მოდით ახლა ვნახო მესამე ვარიანტისთვის პირადი საკითხები. პირადი სფერო. აბა ვნახოთ როგორია, როგორ ხედავს ტარო პირად სფეროს, პირად საკითხებს როგორ ხედავს. აქ ცვლილებების დრო არის თქვენ ცხოვრებაში, ჩემოკარგო. ცვლილებების დრო არის როგორც კარიერულად, ასევე პირად საკითხებშიც.
რაღაც გამოცდილებას გძენთ ეს ურთიერთობა, აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა რამდენად არის. ამ ურთიერთობის პერსპექტივა ნაკლებია, რამდენადაც თვითონ ეს პიროვნება არ არის ღირსეული, თქვენი ღირსი, ასე ვთქვათ. ცოტა მიდრეკილია პასიურობისკენ და თქვენ შეგცქერით ხელებში. და აბა როგორ ხედავთ, როგორ გირჩევთ ტარო ამ პიროვნებას ან დარჩენას თუ გასვლას? აბა ვნახოთ. გასვლას შემოკარგო, უნდა გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან და აბა ვნახოთ როგორი პერსპექტივაა კიდევ ახალი ურთიერთობის შემოსვლის, ამას უპასუხოთ და დავამთავროთ ეს მესამე ვარიანტი. ახალი ურთიერთობის შემოსვლის. იცით რა არის ეს ურთიერთობა, როგორც ახლა მესამე ვარიანტში ჩანს, ეს პირადი ურთიერთობა არის თქვენი მოგზაურობა ცხოვრებაში. ეს ურთიერთობა გადის, მიდის წარსულში და თქვენ აგრძელებთ, რა თქმა უნდა, გზას აგრძელებთ და მოგზაურობას როი თქვენ აი ამ სიყვარულის სფეროში ღმერთმა ხელი მოგიმართოთ, შემოკარგო და ისეთი შეხვედროდეთ, როგორიც თქვენ სკოლს გაეხარდება. აი ესეთი იყო დღევანდელი ოშო ზენტაროს საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ სიტუაციაზე, რომელშიც იმყოფებით ახლა. რა სიტუაციაა ეს? რა დაბრკოლებებია? აგრეთვე შევეხეთ როგორც კარიერულ საქმიანობას, ასევე პირად სფეროს, პირად საკითხების სფეროს და იმედია რომ გამოგადგებათ ეს ინფორმაცია. და ლაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ, რომელიც ვიდეოს ქვეშ არის, ქვემოთ მოწონების ნიშანი და აწკაპეთ და ეს იქნება ერთგვარი მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან. თქვენთვისაც კარგია, რომ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ მადლიერებას გამოხატავთ ტაროს მიმართ და ეს ტაროსთვისაც კარგია, რა თქმა უნდა. მინდა გესურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა. და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ პირადად, პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ნომერს 5995577343. გაგიშლით ტაროს კარტს, დასვათ შეკითხვებს და მიიღეთ ინფორმაციას, რომელიც არიცით და რომელიც გინდათ რომ იცოდეთ. აი ასეთნაირად. გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და ღვთის ფარულობას. მომავალ შეხვედრამდე.